ივანიშვილი დიდი ფასდაკლებით ყიდის ობიექტებს, რომლის აშენებასაც საზოგადოებრივი პროტესტი მოყვა. ოლიგარქის გეგმები და ინტერვიუ ხანგრძლივი პაუზის შემდეგ. ინფლაცია პიკზეა, ფასები კიდევ გაიზარდა, ხალხი ბაზრებიდან სახლებში ცარიელი ჩანთებით ბრუნდება. რა ეშველება ქვეყნის ეკონომიკას? მოგესალმებით, ეთერშია მთავარი 3-ზე, მე კეთი კვაჭანტირაძე ვარ. ბიძინა ივანიშვილი დიდი ფასდაკლებით ყიდის სასტუმროებს, რომელიც მის მფლობელობაშია. ცოტა ხნის წინ ოლიგარქის ინტერვიუ გამოქვეყნდა, სადაც ქართული ოცნების ლიდერი თავს იმართლებს და განმარტავს, რატომ ყიდულობს ყველაფერს და ყველგან. ივანიშვილის მტკიცებით, მისი ცხოვრებისეული დევიზი რუსთაველის ვეფხის ტყაოსანს ეფუძნება და ფულსაც პრინციპით, რასაც გასცემ შენია ხარჯავს. ივანიშვილი ამბობს, რომ პოლიტიკაში ქველმოქმედების მიზნით მოვიდა და ქვეყნის მართვაც ქველმოქმედებაა. რა გითხრა ივანიშვილმა ინტერვიუთი, ეს კითხვა ნათია გოგსაძემ დაუსვა დღეს პოლიტიკოსებს და ოლიგარქის გზავნილების მთავარი აქცენტებით გამოდის ახლა ის კავშირზე. ნათია, გისმენთ. ყველაზე დიდი ქველმოქმედება ის არის, რომ მე პოლიტიკაში ვარ, აცხადებს ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი იმ ინტერვიუში, რომელიც მან ერთ-ერთ გამოცემას მისცა. ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ იმ პირობებში, როდესაც სააკაშვილის ხელისუფლების დროს ის მოვიდა პოლიტიკაში, ეს იყო ნამდვილი ქველმოქმედება. აქედან გამომდინარე, მას მიაჩნია, რომ ეს იყო განსაკუთრებული ნაბიჯი, რომელიც თავად გადადგა. თუმცა სრულად განსხვავებულად უყურებენ ბიძინა ივანიშვილის წარმოდგენებს მის პოლიტიკურ საქმიანობასთან დაკავშირებით ოპოზიციური პარტიები და ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილი ქვეყანაში ქმნის ისეთ ვითარებას, როდესაც ქველმოქმედიც ის არის, ბიზნესმენიც ის არის, ინვესტორიც ის არის, ის თავად ყიდის და ყიდულობს ყველაფერს ქვეყანაში და არჩევნების წინ ახსენდება ხალხი და იწყებს საუბარს, რომ ამ ყველაფერს ხალხისთვის აკეთებს. თუმცა პოლიტიკოსები ამბობენ, რომ მთავარი მიზანი სწორედ მოახლოებული არჩევნების წინ, რომლის გამოც ბიძინა ივანიშვილი ახლა ცდილობს, რომ საზოგადოებას თავისებური წარმოდგენები და ინტერპრეტაციები შეუქმნას მის პოლიტიკურ საქმიანობაზე, იქნება სწორედ ის, რომ მის პოლიტიკას ჩამოშორდეს და რომ სხვა პოლიტიკურ ძალებმა მოიპოვონ გამარჯვება ამ არჩევნებში. იუმორისტული ჟანრი უფრო იყო, ანუ მოყვარვა ქვეყანას არაფერი არ შეუძლია გაჭირებულიო და მე ვაშენებო, ვაკეთებ და ვისთვის მინდაო, ხალხისთვის მინდაო. ლარათ რომ მეკო პუშკინის სკვერიო, თაბორზე რომ გადავჭერი ყველაფერი, იქ ნახევარი გურია რომ შევიერთო, აბასთუმანი რომ წავიდო, წყალტუბოს წავიდო რომ მინდაო. ხალხისთვის მინდაო, განა ჩემთვის მინდაო. რამეს კი არ დავიტოვებ, აბაო ბიუჯეტო სად შეუძლიაო და ამასობაში ავიწყდება რომ 100 მილიონი ლარი ფარცხალაზე მოიპარა და ქვეყნიდან გაიქცა. ხო ის საოცრება, მაგრამ მიუხედში სახლიც უყიდია. აცრემლებულ ბიძინა ივანიშვილს მაგონებს, რომელიც ერთი წლის წინ მოგვიყვარა, მე ერთი წელიწადში ყველაფერს დაალაგებდა, თუმცა რა დაალაგა, საზოგადოება კარგად ხედავს. ახლა არჩევნებია მოსული და მოთქვამს ბატონი ბიძინა, რომ ყველაფერი რაც წაღლიდა ქართულ ხალხს, უნდა ისევე ხალხისთვის და დამატებით თურმე 400 ჰექტარია გამოღებული მიზანში, თაწმინდას და თურმე ის და მიერთოს ბილიკები უნდა გაგვიკეთოს ჩვენ, რომ იქ ვისეინო და დიდი ალბათობით უკვე სავარაუდოდ ახლა რასაც ვხედავ თაწმინდიდან, ესე იგი იმამდე რა ქვია თაბორის თამდე ბიძინა ივანიშვილი აპირებს დამატებით თბილის კიდე მოსტაცოს ქონებები. ვერიტას ის მის ირგვლივ ფულიან ადამიანებს. რაც შეეხება ქართულზე იტირა ფაქტობრივად იქ რომ აიო მოგებაო აბა სადააქო ქართულზე იმდენი მოგებაო რაცო სხვა ბანკებს ააქო უკაცრავად აღარ გავყვები ახლა ამ სქემას ეს ბანკებიც როგორ ჩაიდო მათ შორის ლიბერტი ბანკიც როგორ უდევს ბიძინა ივანიშვილის ჯიბეში არ გამოგივათ ბატონო ბიძინა დაგიძველდათ ეს ასე ვთქვათ ხრიკები იგივე ვკვირდებოდა 8 წლის წინაც რომ ქვეყანა წავიდოდა წინ, იქნებოდა უფრო მდიდარი და მისი არც ერთი დაპირება არ შესრულებულა. ამ 8 წელმა აჩვენა, რომ ივანიშვილი არ არის ის ადამიანი, რომელმაც შეუძლია ეს დაპირებები შეასრულოს. მას თუ იმედი და ილუზია აქვს, რომ რაღაც 3 წლიან გეგმას განავითარებს ტურიზმის განვითარების და წყალტუბოთი თუ აბასთუმით გავაფონს, ძალიან ცდება. კიდე ერთხელ იმაშია, რომ ჩვენი ყველას ამოცანა არის, რომ ეს ადამიანი გაუშვათ სახლში, გაუშვათ პოლიტიკიდან და მივცეთ საშუალება, რომ თავისი ფული ხარჯოს თავისი პირადი მიზნებისთვის და თუნდაც ქველმოქმედებით. ოღონდ არა პოლიტიკაში და არ იყოს საქართველოს მთავრობაში. ამავე საგაზეთო ინტერვიუში ბიძინა ივანიშვილი საუბრობს მის პროექტებზე და ერთგვარ სეილსაც აცხადებს და ამბობს, რომ ის მზად არის ან ნახევარ ან მესამედ ფასად გაყიდოს საკმაოდ ძვირადღირებული კომპლექსები და ამბობს იმასაც, რომ პანორამა თბილისი, რომელიც საკმაოდ ძვირადღირებულია, შესაძლებელია 30%-იანი ფასდაკლებით გაიყიდოს. იმთავითვე გასაგებია, რომ ეს პროექტიც ვერ იქნება რენტაბელური მის თვითღირებულებასთან შედარებით, ის წერს წყალტუბოზე, ამიტომ აქაც იგივე მიდგომა მაქვს, თუ კი არსებული კონცეფციით და გეგმით ააშენებენ,
მე მზად ვარ ნებისმიერ ეტაპზე გადავცე დაინტერესებულ ბიზნესმენს პროექტი. სავარაუდოდ 10-დან 30%-მდე ფასდაკლების შეთავაზება მომიწევს გაყიდვის შემთხვევაში. რასაც ვამბობ წყალტუბოზე იმავე პრინციპს ვაცხადებ პანორამაზე. ქართულს გაყიდვებსაც 3 წელიწადია ვცდილობ ქართულს გაყიდვასაც, მაგრამ პირობა მაქვს რომ ბანკი არ უნდა დაიხუროს. ბაზარზე არსებულმა ორმა მძლავრმა მოთამაშემ აშთან დგა სიგი და უნდა იარსებოს მესამე ძლიერმა ბანკმა. სწორედ ამიტომ ვთქვი უარი ქართულს გაყიდვაზე მოგებით და მზად ვარ ბანკი ნომინალურ ფასად, ანუ იმ ფასად გავყიდო, რაც თავდაპირველად შევიტანე კაპიტალში. ანუ ამავე ინტერვიუში ბიძინა ივანიშვილი კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ მთავარი პრობლემა ქვეყანაში ორი ბანკია და მათ შორის TBC ბანკი და ის ირიბად ისევ საუბრობს მამუკა ხაზარაძეზე და რეალურად განმარტებას აძლევს საზოგადოებას, თუ რატომ დაიწყო შეტევა TBC ბანკზე და რატომ ცდილობს ის, რომ დევნა მოახდინოს წარმატებულ ბიზნესმენებზე. ჩვენ ახლა ვიმყოფებით საზოგადოებრივი მოძრაობა ლელოს ოფისში, მამუკა ხაზარაძის ორგანიზაციაში და ვეცდებით, რომ მოვისმინოთ და გავარკვიოთ თუ რა პოზიცია აქვს ლელოს დამფუძნებელს წარმატებულ ბიზნესმენს მამუკა ხაზარაძეს, რომელიც იძულებული გახდა პოლიტიკაში გადართულიყო. მოგესალმებით, ბატონო მამუკა. ბიძინა ივანიშვილმა ამ ინტერვიუშიც შანსი არ გაუშვა, რომ არ გაეკრიტიკებინა ბანკები და ეს ყველაფერი კარგად ვიცით, რომ გიკავშირდებათ თქვენ. როგორია თქვენი პასუხი, რეალურად რას ემსახურებოდა ივანიშვილის ეს ინტერვიუ და რა რეაგირება საკუთრებთან? მე ვფიქრობ, რომ ივანიშვილი თვითონ ხვდება, რომ არის ძალიან უხერხულ მდგომარეობაში, არის საკმაოდ სერიოზულ ინტერესთა კონფლიქტში. როცა იგი საუბრობს ამა თუ იმ სასტუმროების ინვესტირებაზე, მე აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ნებისმიერ ინვესტიციას მივესალმები ქვეყანაში, თუ ის არის კონკურენტუნარიან სიტუაციაში განხორციელებული, თუ ის ემსახურება მრავალფეროვანი ინვესტიციების და ინვესტორების მოზიდვას, თუ ის ემსახურება უცხოელი რეპუტაციული კაპიტალის შემოდინებას ქვეყანაში და სამუშაო ადგილების შექმნას. თუმცა რეალობა სხვანაირია. ბიძინა ივანიშვილი მისი მართველი პარტიით, რომელიც უკვე მეორე ესე თქვათ პერიოდით მართავს ქვეყანას და პირდაპირ პასუხისმგებელია ქვეყანაში ინვესტიციის შემოდინებით. შედეგად მივიღეთ, რომ 54% საერთაშორისო ინვესტიციის არის დავარდნილი ქვეყანაში, სამუშაო ადგილები არ იქმნება ქვეყანაში, უმუშევრობა იზრდება. მაშინ რასთან გვაქვს საქმე? საქმე გვაქვს იმასთან, რომ ბიძინა ივანიშვილი სრულად იხსნის პასუხისმგებლობას მის პირდაპირ ფუნქციაზე, სადაც მან ინტერვიუში თქვა, რომ მისი ყველაზე დიდი ქველმოქმედება იყო პოლიტიკაში ქველმოქმედება არის პოლიტიკაში შემოსვლა და რას ნიშნავს ეს ივანიშვილის მხრიდან? მადლიერი უნდა იყოს ქართველი ხალხი, რომ ის პოლიტიკაში. მე ვფიქრობ, მან ყველაზე მთავარი დანაპირები, რაც ქართულ ხალხს უთხრა, რომ ქვეყანას სხვა მდგომარეობაში გადაიყვანდა და ჩვენ შეგვიძლია გადავხედოთ იმ ჩანაწერებს, რომელიც უხვად დაარიგა და დაპირებებს ქვეყნის მასშტაბით. სრული კრახია მიმართულებით. ეხლა ამ ინტერვიუთი კიდევ ერთხელ ჩანს, რომ მან მოიხსნა მთელი პასუხისმგებლობა, როგორც სახელმწიფო მმართველმა პარტიამ და მმართველმა, ესე ვთქვათ, ლიდერმა და თქვა, რომ მე დავეხმარები სახელმწიფოს. ეს არის ყველაზე კიდევ ვიმეორებ, თქვი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველაზე ცუდი გზავნილი პოლიტიკოსის თუ ბიზნესმენის, ამ შემთხვევაში მე ვერ გავიგებ ბიძინა ივანიშვილი როგორც ბიზნესმენი გვესაუბრება თუ როგორც პოლიტიკოსი, იგი არის ძალიან სერიოზულ ინტერესთა კონფლიქტში და ამავე დროს ანგრევს სახელმწიფოებრივ აზროვნებას. როცა იგი ამბობს, რომ მე დავეხმარები სახელმწიფო ბიუჯეტს, მას ამის თავი არ აქვს. ეს არის ქვეყნის დაკნინების ცდელობა, ეს არის ჩვენი თითოეული მათგანის შეურაცხყოფა, იმიტომ რომ თუ სახელმწიფოს არ აქვს ამის თავი და ბიუჯეტს ამის თავი არ აქვს, ამიტომ ჩაგაბარეთ ჩვენ ეს ქვეყანა. თუ არ აქვს, მაშინ მიბრძანდით და ვისაც აქვს იმის თავი, იმას გააკეთებენ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ეს იყო ორგანიზაცია ლელოს დამფუძნებელი მამუკა ხაზარაძე, რომელიც ბოლო პერიოდში აქტიური შეტევის მსხვერპლია და თავდასხმების მთავარი ობიექტია ბიძინა ივანიშვილის მხრიდან. მე კი შეგახსენებთ, რომ ქართული ოცნების ლიდერმა, რომელიც ძალიან დიდი ხანია მედიის წინაშე არ გამოჩენილა, ის საზოგადოებრივად აქტიურია და წინა კვირაში თუმანიშვილის თეატრში ერთად ღონისძიებას ესწრებოდა კიდეც, თუმცა მან ბოლო პერიოდში არც ერთ მნიშვნელოვან მოვლენას შეფასება არ მისცა, არ გამოხმაურებია არც ერთ მთავარ თემას ქვეყანაში, მათ შორის საპატრიარქოსთან მიმართებაში, თუმცა როგორც ჩანს ბოლო პერიოდში დაწყებულმა კამპანიამ მის წინააღმდეგ და შეშფოთებამ და შეკითხვებმა, რომელიც ეხება მისი მხრიდან ტერიტორიების შესყიდვას და მთავარი კურორტული ზონების მის მფლობელობაში გადასვლას, ძალიან ბევრი შეკითხვა გააჩინა საზოგადოებაში. მან საჭიროდ ჩათვალა, რომ 2020-ის არჩევნების წინ განმარტებები გააკეთოს საზოგადოების წინაშე.
ნათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ვრცელ ინტერვიუში ივანიშვილს არაფერი უთქვამს იმ უმძიმეს ეკონომიკურ მდგომარეობაზე, რომელიც თითოეული მოქალაქის ცხოვრებას ანგრევს. დღეს საქსტარტმა ოფიციალურად დაადასტურა, რომ ფასები ქვეყანაში ისევ გაიზარდა. გაძვირდა ყველაფერი, განსაკუთრებით საკვები, პროდუქტები, რომელიც ადამიანების ერთი ნაწილისთვის საოცნებო იყო, ახლა საერთოდ ხელმიუწვდომელი ხდება. ნახოთ კონკრეტული მონაცემები, ხილი გაძვირდა თითქმის 27%-ით, რძის პროდუქტები 16%-ით, თევზეული 16%-ით, ხორცი 15%-ით, პურ პროდუქტები 11%-ით, ალკოჰოლური სასმელები და თამბაქო 14%-ით. მოკლედ, გაიზარდა ყველაფრის ფასი, მგზავრობიდან დაწყებული ტანსაცმლით დამთავრებული. ინფლაციის მაჩვენებელმა კი წლევანდელი წლის რეკორდი მოხსნა და თითქმის 7%-ია. რითი მართლებს თავს ხელისუფლება და რას ეუბნება ხალხს? რუსუდან ჯაბანიშვილი გვერდება ამ თემით, პირდაპირ ეთერში გისმენთ რუსუდან. საქსტატის მიერ გამოქვეყნებულ საკმაოდ არასასიამოვნო ინფორმაციასთან დაკავშირებით დღეს პირველი კომენტარი გააკეთა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა. კობა გონეტაძემ ფაქტობრივად ითქვა, რომ მოსახლეობას მინიმუმ 4 თვის განმავლობაში მოუწევს რეკორდულად გაზრდილი პროდუქტების შეძენა. ის ვარაუდობს, რომ ინფლაციის მაჩვენებელი კლებას მხოლოდ მარტიდან ისიც ეტაპობრივად დაიწყებს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ამბობს, რომ დღეს მიღებული შედეგი გამოწვეულია ლარის გაუფასურებით და ინფლაციის ასეთი მაღალი მაჩვენებელი გამომდინარე ფაქტობრივად მოსალოდნელიც იყო და სწორედ ამ ვითარებიდან გამომდინარე და კიდევ დამატებითი პრობლემების თავიდან ასარიდებლად სულ რაღაც რამდენიმე კვირის წინ მათ გაამკაცრეს მონეტარული პოლიტიკა. ინფლაციის 7%-იანი მაჩვენებელი არ არის საგანგაშო, ეს არის უკვე ფინანსთა მინისტრის განცხადება. დღეს საკმაოდ ოპტიმისტური განცხადებები გააკეთა ფინანსთა მინისტრმა ვანო მაჭავარიანმა, რომელიც სრულად დაეთანხმა კობა გონეტაძის განცხადებებს და პროგნოზებს, როგორც ფინანსთა მინისტრი ამბობს, ეროვნული ბანკის მიერ გადადგმული ქმედითი ნაბიჯების შემდეგ მოსახლეობა უნდა ელოდოს, რომ რამდენიმე თვეში დასტაბილურდება ფასები პროდუქტებზე. მაგ ფაქტს ვაღიარებთ, თვალს უსწორებთ, რომ კურსის გაუფასურების, ლარის გაუფასურების კვალდაკვალ მოხდა ასევე ინფლაციური, ესე ვთქვათ, პროცესების გააქტიურება, მოდი ესე ვთქვათ. ნიშნულები არ არის საგანგაშო, თუმცა ეროვნული ბანკი უკვე მოახდინა რეაგირება ეროვნულმა ბანკმა, საკმაოდ ეს თქო მძლავრი და ეფექტური ნაბიჯები გადადგმა. ჩემი აზრით ინფლაციის იზრდა, რაც არის დღესდღეობით, ეს არის გამოწვეული კურსის გაუფასურებით, რომელიც თავის მხრივ არის გამოწვეული რუსეთიდან ფრენების აკრძალვის გამო მიღებული ნაკლები ტურისტული შემოსავლები და უარყოფითი მოლოდინებით და აუცილებლად შემდეგ წელს და საშუალოვან პერიოდში ინფლაცია მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს იქნება. ხელისუფლების წარმომადგენლები საკმაოდ ოპტიმისტური პროგნოზების მიუხედავად დღეს სრულად სხვა სურათი დაგვხვდა, მაგალითად ერთ-ერთ ბაზარში, სადაც ჩვენ ვიმყოფებოდით და ვესაუბრეთ როგორც გამყიდველებს, ისე მყიდველებს. მყიდველების აბსოლუტური უმრავლესობა ამბობს, რომ ბოლო 1 წლის განმავლობაში საგრძნობლად არის ფასები მომატებული პროდუქტებზე და გამყიდველებიც ამბობენ იმას, რომ ამ ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენებიდან და ინფლაციის მაღალი დონიდან გამომდინარე, მოსახლეობას სულ უფრო უჭირს პროდუქტის შეძენა, შესაბამისად ეს აისახება მათ საქმიანობაზე და მყიდველების რაოდენობა მათთვის ყოველდღიურად მცირდება. ყოველდღე ემატებს ფასები. ყველაზე მეტად რა გაწევთ და რომელი პროდუქტი? ალბათ შაქარი, რძის პროდუქტები, ზეთი. ყველაფრის ფასები მომატებულია და სულ ყველაფრის ფასები ვერ მიადგები. ხახვი ლარიოცი ხის, კაი ეს ლარიოცი ხახვი მევყიდი მაგაიტად და ეს 1 კილო ხახვს ვიმყოფინებ 1 კვირა. მე ამ ხნის 75 წლის ქალი, აქ ბაზარში იძულებით მოვედიდე და მუშად არას მიგავს ხელები, არ შეუძლია ხავს. თუ 2 კილო მიქონდა და 3 კილო მიაქ, 9 კილო მიაქ და 3 წელი. მეც ვერა. იმიტომ რომ არა აქვს. შარშარღირდა 2.5, წელს უკვე ღირს 3.5. გაძვირდა რა თქმა უნდა. დოლარმაც იქ მიმოქმედა და ყველაფერმა. რაზე სხვა გამოსავალი აქვს ადამიანს? აბსოლუტურად ყველაფერზეა მომატებული ფასები. აბსოლუტურად. 20%-ია დარჩენილი მყიდველი. თქვა და ასე. თუ ყიდულობდა კილოს, ყიდულობს 2 ცალს.
საქსტატმა დღეს გამოაქვეყნა ოფიციალური ინფორმაცია და ამ ინფორმაციის შედეგად რეკორდულად არის გაზრდილი ფასები თითქმის ყველა პროდუქტზე, მათ შორის ტანსაცმელზე, ტრანსპორტზე გადაადგილების საშუალებებზე და ასე შემდეგ. ეს მონაცემები კი იმას ნიშნავს, რომ ისედაც მძიმე სოციალური ფონის ქვეშ ცხოვრება ადამიანებს კიდევ უფრო გაუძვირდებათ ცხოვრება და დღეს როგორც უკვე მოისმინეთ, ადამიანები ამბობენ, რომ მათთვის სულ უფრო რთული ხდება ელემენტარული პროდუქტების შეძენაც კი. როსტან ჯაბანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ცივ ზამთარში, როცა ადამიანები კომუნალურ გადასახადებში უფრო მეტს იხდიან, ფასების ზრდა პრაქტიკულად განაჩენია და შიმშილი კიდევ უფრო მეტს ემუქრება. ხელისუფლების მიერ გამოტანილი განაჩენი ოპოზიცია ქვეყანაში შექმნილ მძიმე ეკონომიკურ ვითარებას, ხელისუფლების უპასუხისმგებლო პოლიტიკას და ქვეყანაში ეკონომიკური ზრდის არარსებობას უკავშირებენ. ოპოზიციაში ამბობენ, რომ მთავრობა მხოლოდ საკუთარ საარჩევნო პოპულიზმზე ზრუნავს და არ ცდილობს გამოასწოროს ის უმძიმესი მდგომარეობა, რომელიც ქვეყანაშია შექმნილი. ხელისუფლების ოპონენტების თქმით, ფასების ზრდა მოსახლეობის კიდევ უფრო გაღარიბებას გამოიწვევს. ხელისუფლება თავისი პოლიტიკური მიზნებისათვის, თავისი კორუფციული მიზნებისათვის ეწევა ბიუჯეტის ფლანგვას და ამ ბიუჯეტის შემთხვევაში, რაც ხელისუფლებამ ახლა მიიღო, სადაც ასეულ მილიონობით იფლანგება არაეფექტიანად და უყაირათოდ და ამ ხარჯების დიდი ნაწილი მიმართულია პოპულისტური საარჩევნო მიზნებისათვის, ფასების და ვერ შეჩერდება ლარის კურსის ვარდა, ვერ შეჩერდება საჭიროა რადიკალური ზომების მიღება. ხელისუფლება, რომელიც მომავალი არჩევნებისათვის აკეთებს ყველაფერს და შემდეგ არჩევნების მერე ასე ვთქვათ არ აინტერესებს არც ხალხისა და არც ქვეყნისა და არც ეკონომიკის ბედი, ეს არის უპასუხისმგებლო ხელისუფლება. თუ ჩვენ დავთვლით საქართველოს წლიან შიდა პროდუქტს, ეგრეთ წოდებულ GDP-ს დოლარში, დავიდახავთ, რომ ბოლო 6 წლის განმავლობაში საქართველოს შემოსავალი არ გაზრდილა. რაც იყო დოლარში 6 წლის წინ, იგივეა დღეს. ამ პირობებში, როდესაც მუდმივად იზრდება ბაზარზე ლარის მასა და ლარის მასა იზრდება ყოველწლიურად, მათ შორის იმიტომ, რომ მთავრობა ყოველწლიურად იღებს შიდა ვალს და აგერ ახლა 2 კვირის წინ 500 მილიონი შიდა ვალი აიღო დამატებით. იმ პირობებში, როდესაც არ იზრდება შემოსავალი დოლარში და მუდმივად იზრდება ლარის შიდა მასა და ფულის მასა, ეს რას იწვევს? იწვევს ლარის გაუფასურებას და იწვევს ფასების ზრდას. ამიტომ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შეიძლება ვილაპარაკოთ ეროვნული ბანკის პასუხისმგებლობაზე, შეიძლება ვილაპარაკოთ, რომ ეროვნული ბანკი არ იყენებს საკუთარ ინსტრუმენტებს, მაგრამ მიზეზი არის კიდევ უფრო ღრმა სამწუხაროდ და მიზეზი არის ის, რომ არსებული ეკონომიკური ზრდა არ ყოფნის ქვეყნის შემოსავლების გაზრდას. მეუფე პეტრე მჭყონდიდის ეპარქია დატოვა. მიტროპოლიტი მრევლს და ეპარქიაში მყოფ სასულიერო პირებს დაემშვიდობა. რეზიდენციის დატოვებამდე კი მეუფე პეტრე ცალვა მარტვილში ბოლო განცხადებები გააკეთა. ის არ აკონკრეტებს სადაპირებს წასვლას და ღვთისმსახურების გაგრძელებას, თუმცა ამბობს, რომ ბრძოლას ეკლესიის გაჯანსაღებისთვის განაგრძობს. მეუფე პეტრე აცხადებს, რომ მზად არის ნებისმიერი სასჯელისთვის და არც განკვეთას გამორიცხავს. გიგლა თუმანიშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში, გისმენთ გიგლა. კეთი შეიძლება ითქვას, რომ მეუფე პეტრე ცხოვრების ახალ ეტაპს სულ თავიდან იწყებს. ის რამდენიმე წუთის წინ უკვე გამოემშვიდობა ეპარქიის საძმოს ნაწილს და ის უკვე რამდენიმე საათში დატოვებს სრულიად ეპარქიას. ის ახლა წასულია იმ ტაძრების მოსალოცად, რომელშიც დაახლოებით 15 წელია ყველა დღესასწაულზე და კვირა დღეს წირვალოცვას აღავლენდა ხოლმე. საკმაოდ ემოციური იყო მეუფე პეტრესთან დამშვიდობება იმ სასულიერო პირების, რომლებმაც ამ წლების განმავლობაში მის გვერდით გაატარეს და იმსახურეს. ისინი ამბობენ, რომ მათ მოუწევთ ნაწილს დატოვონ ეპარქია და ეს არის მათი სურვილი, თუმცა ნაწილი რჩება ეპარქიაში ისევ მეუფე პეტრეს კურთხევის და თხოვნის შესაბამისად, რადგან ისინი ამბობენ, რომ მათ თავისუფლებისთვის და კეთილდღეობისთვის ბრძოლა სწორედ ჭყონდიდის ეპარქიიდან უნდა გააგრძელონ. შვილებით გავზარდა. ვერასოდეს ვერ გადავიხდი მის პატივცემს. ვერასოდეს ყველაფერი რაც გამოჩნდია ღმერთმა მოსა, მაგრამ მისი მეშვეობით იყო ჩემი ყველაფერი. სლა ეს ნაბიჯიც რომ გადავდი სასულიერო პირი რომ გამختارიყავი, ესეც მეუფეს დამსახურება არის. მან გადამაწყვეტინა ეს გზა. პირველად შემაყვარა ღმერთი, სამშობლო და პატრიარქი, რა თქმა უნდა, მეუფე ყველაზე მეტად უყვარდა. მეუფეს ყველაზე მეტად უყვარდა პატრიარქი. ყველაზე მეტად. ეხლა გამოდიან და ამბობენ, რომ არ უყვარს პატრიარქი. კითხეთ და ნახეთ მეუფეს სკულში რამდენი ტკივილი არის. ვისთან დავრჩე? ვისთან დავრჩე მითხარ? თქვენ მიდიხართ მეუფე პეტრეს. აუცილებლად. ტოვებთ აქაურობას. ტოვებ.
როგორც ცნოდან გამოვყევი, ისე მიყვები აქედანაც და გავყვები 64-ში საცაცავოს უყელგან. ზოგიერთი მტვარივით ჯოჯოხეთში ჩაყოლას არ ვაპირებ პატრიარქისთვის, მაგრამ 64-ში მეუფე პეტრეს გავყვები ბოლომდე. იყვებით მეუფე პეტრეს და დატოვებთ აქაურობას? დიახ, მე მივდივარი, სადაც შემიძლია რომ ემსახურებს სიმართლეს. და მიდიხართ მეუფე პეტრეს? დიახ. პეტრემ აკურთხა და ვცდილობთ რომ აი ჩვენი რაც შექმნით რომ არ განიავდეს და რაღაც შენარჩუნდეს და ღმერთი ვადიდოთ. კატეგორიულად გთხოვათ დარჩენა და კი, კატეგორიულად გთხოვათ დარჩენა კი ბატონო. იმასთან გავისწარდე და მიყვარდა უზომოდ რა. მეუფე პეტრე. ჯერავს მე მისი თქვა სიმართლეს რა, ჯერავს. არ არის ეს ისეთი ადამიანი რომ ასე ჰაერში თქვა რაღაც ასეთი სიტყვები რა. არ მჯერა ეს. მე მჯერა ამ ადამიანს. და ამის მიუხედავად დაიმორჩილებით თუ არა გრიგოლ კაციას ხელმძღვანელობით მოდელ მსახურებას. დაიმორჩილებით, აბა რა უნდა გავქნათ მაშინ? არ დაიმორჩილოთ? რაც შეეხება მეუფე პეტრეს ბოლო განცხადებებს, მან ჭყონდიდის ეპარქიის საპატრიარქო რეზიდენციის დატოვებამდე ჟურნალისტებისთვის გააკეთა განცხადებები და მან თქვა, რომ ის არ არის გამორიცხული და ის ელოდება ასევე, რომ საპატრიარქოში და წმინდა სინოდმა კიდევ ერთი სასჯელი შესაძლოა აამოქმედონ მისი მისამართით და თქვათ ის საერთოდ განკვეთონ, რასაც არ გამორიცხავს თავად მეუფე პეტრე. რაც შეეხება მის განცხადებებს და დამოკიდებულებებს პატრიარქის მიმართ, ის ამბობს, რომ საპატიეპელი და მოსანანიებელი მას პატრიარქთან არაფერი არ აქვს და ის აპირებს, რომ ისევ გააგრძელოს საჯარო განცხადებები იმ პრობლემებზე და იმ მწვავე საკითხებზე, რომელსაც აქამდეც აჟღერებდა მეუფე პეტრე წლების განმავლობაში და ის ამბობს, რომ როდესაც დატოვებს ეპარქიას და ის წამოვა დედაქალაქში, მზად არის იცხოვროს იქ, სადაც თუნდაც დაანგრეული მონასტერი ჩააბარონ მან, თუმცა მთავარია მისთვის, რომ დამოუკიდებლად მისცენ უფლება მოღვაწეობის. პატრიარქის წინაშე მე მიმაჩნია, რომ მოსანანიებელი არაფერი მაქვს, უბრალოდ გაგრძელდეს. ესე იგი, ან უნდა მე დავისაჯო ცილისწამებისათვის, ან უნდა დამტკიცდეს ჩემი ბრალდება კანონიკური სამართლის მიხედვით. სასჯელები უკვე უსამართლო სასჯელები დაწყებულია, სერიები გაგრძელდება, მე მზად ვარ ნებისმიერი გამოწვევისთვის. უკვე დაიწყო ეს პროცესი, ხო დაიწყო. მე იქვე არ დავემორჩილე, ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა იყო, რომ მე უარი მეთქვა და პირობა დამედო, რომ ესე იგი საჯაროობას შევწყვიტავდი, მაგრამ უთხარი რომ არა, იმიტომ რომ ეკლესია უნდა იყოს გამჭირვალე. აუცილებლად ეკლესიის დახურვამ დღემდე მოგვიტანა ეს უბედურება და ამ უბედურებაში დარჩენას არ ვაპირებ. ანუ ერთადერთი გამოსავალი მიმაჩნია, რომ გაიხსნას კარები, ფანჯრები, ყველაფერი, რომ რაც შეიძლება მეტი სიცოცხლე შემოვიდეს და განიწმინდოს ჰაერიც კი. იყოს ღვთისნება. არაფერს არ გამორიცხავ. ჭყონდიდის განყენებული მღვდელმთავარი დღეს კიდევ ერთ საკითხს შეეხო, მან ისაუბრა ასევე დეკანოზ გიორგი მამალაძის შეწყალების საკითხზე და მან თქვა, რომ თუკი პრეზიდენტი უარს იტყვის კიდევ ერთხელ დეკანოზის შეწყალებაზე, გამოდის, რომ საპატრიარქო და სალომე ზურაბიშვილი არიან გარიგებულები და გარკვეული პასუხისმგებლობის მოხსნა უნდოდა ამით საპატრიარქოს, მორალური პასუხისმგებლობის, რომლითაც შესაძლოა საქართველოს პრეზიდენტმა ახლა თქვას კიდევ ერთხელ უარი და ასევე არ შეიწყალოს დეკანოზი გიორგი მამალაძე. ესე იგი, მე მიმაჩნია, რომ თუ პრეზიდენტმა ისევ ესეთი დაფრანგულობის გზა ირჩია და თავი შეიკავა ამ საკითხის, ანუ წმინდა სინოდისა და პატრიარქის მიმართვის დასაკმაყოფილებლად, მაშინ როდესაც ის ამბობდა, რომ შეურაცხყოფელია თუ ასე შემდეგ რაღაც პატრიარქის შეურაცხყოფას გმობს, ესე ვთქვათ, ასევე დასაგმობი იქნება პატრიარქის თხოვნის იგნორირება. ანუ სწორედ ამით კიდევ ერთხელ დადასტურდება მისი საქციელი უკვე დაფრანგულობის ფორმატში, როგორც მე მას მივმართე. გამოდის, რომ ეს არის დადგმული სცენარი, წინასწარ შეთანხმებული მაშინ გეგმა, რომ საპატრიარქოს მოიხსნას პასუხისგებლობა მორალური უშუალომდგომლოს, მაგრამ პრეზიდენტმა თქვას უარი. ეს იყო მეუფე პეტრეს ბოლო განცხადება, იქამდე ვიდრე ის დატოვებდა ეპარქიას, ის რამდენიმე საათში უკვე მთლიანად დატოვებს ჭყონდიდის ეპარქიას და წამოვა დედაქალაქში. უნდა აღინიშნოს, რომ მეუფე პეტრემ დაასრულა სასულიერო მოღვაწეობის მღვდელმთავრობის დაახლოებით 15 წლიანი ისტორია და ეპარქიის მმართველობის და მიტროპოლიტობის დაახლოებით 10 წლიანი ისტორია დღევანდელ დღეს. ის ახლა იწყებს ცხოვრებას თბილისში და უნდა აღინიშნოს კიდევ ერთი გარემოება, რომ მეუფე პეტრე იყო ერთ-ერთი გამორჩეული
მართული მღვდელმსახური სასულიერო ცხოვრების საწყისებზე ილია მეორესთვის. მან ჩააბარა საკუთარ სოფელში კულტურისა და ღონისძიებების ცენტრის დაფუძნება და ის გაუშვა სნოში და წლების განმავლობაში სწორედ პატრიარქის სურვილით ის მოღვაწეობდა ყაზბეგში. რის შემდეგაც უკვე ის დააწინაურა სულიერ ხარისხში და გადმოიყვანა ჭყონდიდის ეპარქიაში. თუმცა ახლა ყველასთვის ცნობილია, რომ მეუფე პეტრემ ამ ეპარქიაში ამ საკითხით დაამთავრა მოღვაწეობა. გიგლა თუმანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მეორე დღეა ჭყონდიდის ეპარქიაში გადაბარების პროცესი მიმდინარეობს. სპეციალური კომისია, რომელსაც სვეტიცხოვლის წინამძღვარი არქიმანდრიტი სერაფიმე ჭედია ხელმძღვანელობს, მარტვილში მუშაობს. ისინი ინვენტარიზაციას აწარმოებენ და ეპარქიის საკუთრებაში არსებულ ქონებას აღწერენ. სასულიერო პირების ნაწილი, მონაზვნები და ბერები ამბობენ, რომ ახალ მიტროპოლიტ მეუფე გრიგოლის წირვებში მონაწილეობას არ მიიღებენ. მარტვილის მონასტრიდან, რეზიდენციიდან აღწერას ფაქტობრივად დავასრულებ ჩემის აზრით. ჩვენც ვართ ამ კომისიაში, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გადავაბაროთ ის ქონება, რაც რეალურად უძრავ-მოძრავი არის. აღიწეროს და დარჩეს ისტორიას თუ რა გაკეთდა წლების განმავლობაში და ზოგადად რა ზღებულობს ეპისკოპოსი სამფლობელოდ. მეუფე იაკობმა მოინანია და კითხვები მის მიმართ აღარ არსებობს. ქართული ოცნება კატეგორიულ უარს ამბობს ოპოზიციის მოთხოვნაზე, რომ შეიქმნას დროებითი საპარლამენტო კომისია, რომელიც მეუფე იაკობის სკანდალურ ბრალდებებს გამოიძიებს. მმართველ გუნდში ამბობენ, რომ პარლამენტი პროკურატურად ვერ გაგაიქცევა. რაც შეეხება შინაარსობრივ მხარეს, სადაც პატრიარქის ყოფილმა ქორეპისკოპოსმა ქართული ოცნების ლიდერი პატრიარქის ტახტიდან მისი უწმინდესობის ჩამოგდების მცდელობაში დაადანაშაულა, ქართულ ოცნებაში კითხვებს არ პასუხობენ. ნინო სამყურაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში, გისმენთ ნინო. მეუფე იაკობმა ითხოვა შენდობა და რადგან ითხოვა შენდობა, აქ უკვე გამოსაძიებელი აღარაფერი აღარ არის. ასეთი არის საპარლამენტო უმრავლესობის დამოკიდებულება იმ სკანდალურ მხილებაზე, რომელიც ჰქონდა მეუფე იაკობს. როდესაც მეუფე იაკობი საუბრობდა იმაზე, რომ ყოფილი და მოქმედი პრემიერ-მინისტრები, ასევე შინაგან საქმეთა მოქმედი მინისტრი, მათ დაიბარეს ის და პირდაპირ თხოვდნენ საპატრიარქო ტახტის გადატრიალებას და ამ ყველაფერში მონაწილეობის მიიღებას. პროკურატურამ ამაზე გამოძიება არ დაიწყო და უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ ესეც პროკურატურის გადასაწყვეტია, რაც შეეხება პარლამენტს, ისინი სრული პასუხისმგებლობით აცხადებენ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით პარლამენტში საპარლამენტო საგამოძიებო კომისია არ შეიქმნება. ეხლა მე ვიტყვი, რომ ნინო სამყურაშვილი ჭამს ბავშვებს და დაუყოვნებლივ თხოვ ეხა პროკურატურას, რომ დაიწყოს გამოძიება ნინო სამყურაშვილის წინააღმდეგ, იმიტომ რომ ნინო ნამდვილად ჭამს ბავშვებს. ეს ეხა სერიოზული იქნება? ზუსტად ასეთი უსაფუძვლო ბრალდებები, რაც შევხედეთ, რომ კაცმა შენდობა ითხოვა ამასთან დაკავშირებით, ხო? შინაარსი არ უარყოფია. გავასრულებ თუ შეიძლება ჩემ პასუხს. თუ შეიძლება, კორექტული განცხადებების გამო ითხოვა. არაკორექტული განცხადებების გამო. მე მოგახსენეთ, რომ ყველა აბსოლუტურ ბრალდებაზე პროკურატურამ რო დაიწყოს გამოძიება, პროკურატურის პარალიზება მოხდება საერთოდ, იმიტომ რომ ყოველ წუთში სამწუხაროდ გვესმის ძალიან ხშირად აბსურდული ბრალდებები და სიტყვის თავისუფლება იძლევა ამის შესაძლებლობას. მე მოგახსენეთ ჩემი პასუხი. ეს საკითხი პირველ რიგში საეკლესიო კანონმდებლობის შესაბამისად უნდა გადაწყდეს და გადაწყდა კიდეც წმინდა სინოდის კრებაზე, რაც შეეხება საერო სამართალს და კანონებს. ჩვენ სეკულარული სახელმწიფო გახლავართ, ხელისუფლება, სამართალდამცავი ორგანოები მიუხედავად იმისა, ვის მიერ არის ეს განცხადება გაკეთებული, ვალდებულნი არიან შესაბამისი რეაგირება მოახდინონ ნებისმიერ ისეთ საკითხზე, რომელიც დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. საგამოძიებო ორგანოები ხიზლად თავის საქმეს აკეთებენ და თუ კი ისინი ჩათვლიან სადმე საჭიროთ უშუალოდ კონკრეტული ნაბიჯების გადაგმას, ყოველგვარი საგამოძიებო კომისიის გარეშე ისინი ვალდებულნი არიან ეს გააკეთონ. ითხოვა თუ არა შენდობა მეუფე იაკობმა და რა მოხდა სინოდის ხდომაზე. ეს გამოსავალი ვერ იქნება ხელისუფლებისთვის, ამბობს უმრავლესობიდან დემარშიც წასული დეპუტატი. ეკაბესელია მიიჩნევს, რომ ამ საქმემ ასე არ უნდა ჩაიაროს, რადგანაც მეუფე იაკობის მხილებაში ფიგურირებენ მაღალი თანამდებობის მოქმედი და ასევე ყოფილი მაღალი თანამდებობის პირები, თუმცა ეკაბესელიას თქმით, ახლავე რომ დაიწყოს საპარლამენტო საგამოძიებო კომისიაზე ფიქრი არ იქნება სწორი, რადგანაც ამ საკითხით პირველ რიგში პროკურატურა უნდა დაინტერესდეს.
მეუფე იაკობმა ძალიან გასაგებად ერსაც და ბერსაც და პატრიარქსაც შენდობა თხოვა ფორმის გამო, მაგრამ არ ვიცი არ მოგვისმენია შინაარსთან დაკავშირებით უარყოფა და არც საპატრიარქოს განცხადება ამ საკითხზე, ამიტომ აქ დარჩა ბუნებრივია კითხვები. მე ძალიან ფრთხილად უყურებ ზოგადად ამ პროცესს, ამიტომ ველოდებოდი შემდეგი გაგრძელება რა შეიძლება იყოს. ესე პირდაპირ რომ საგამოძიებო კომისია შევქმნათ ამის თაობაზე, მე მგონია რომ ეს დასაფიქრებელია, ერთ-ერთი ყველაფერზე საგამოძიებო კომისიის შექმნა ცოტა რთულად წარმომიდგენია და ამ თემაზე კარგად გასააზრებელი იქნება, რა შეიძლება მივიღოთ ამ ყველაფრით და კონსულტაციები იქნება საჭირო, მათ შორის სასაუბრო იქნება იგივე ამ განცხადების ავტორთანაც. საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნა მეუფე იაკობის მხილებაზე არის ნაციონალური მოძრაობის ინიციატივა. ოპოზიციას სჭირდება 50 ხმა იმისათვის, რომ საპარლამენტო საგამოძიებო კომისია შეიქმნას. ევროპული საქართველო მათ მხარს დაუჭერს, მაგრამ მათ დაჭირდებათ ქართული ოცნების ხმებიც. ეს ნინო სამყურაშვილი იყო. ამზადებდნენ თუ არა ბიძინა ივანიშვილის დავალებით შეთქმულებას პატრიარქის წინააღმდეგ გიორგი გახარია და მთავრობის წევრები. სხვა წევრები ნაციონალური მოძრაობა ამ წუთებში არეგისტრირებას მოთხოვნა შეიქმნას პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისია. ოპოზიცია ფიქრობს, რომ აუცილებელია ყველა კითხვას გაეცეს. პასუხი, რაზეც მეუფე იაკობი საუბრობდა. ოპოზიცია საკანონმდებლო ორგანოში დაკითხვაზე მეუფე იაკობის დაბარებას ითხოვს. ნაციონალური მოძრაობის ინიციატივას მხარს უჭერს ევროპული საქართველოც. ნუ გაგიკვირდებათ, რომ ხვალ ქართულმა ოცნებამ გამოაცხადოს, რომ მეუფე იაკობი თურმე ყოფილა ნაციონალური მოძრაობის ფარული წევრი და ამიტომ ამხილა მან ის პროცესები, რაც მიმდინარეობდა ხელისუფლებაში საეკლესიო შეთქმულებისა და გადატრიალების მოწყობის სახით. ან მეუფე იაკობი სილს წამებს ორ პრემიერ-მინისტრს და ერთ მინისტრს, ან მთავრობის უმაღლესი თანამდებობის პირები აიძულებდნენ სასულიერო პირებს საეკლესიო გადატრიალებაში მონაწილეობის მიღებისა. სხვა ამ შემთხვევაში შეფასება არ არსებობს, როდესაც ხელისუფლებას არ უნდა ამ საკითხის გამოძიება, ეს იმას ნიშნავს, რომ თავად არის დამნაშავე. როცა ხელისუფლებასთან თავის დროზე დაახლოებული პირი, მეუფე იაკობი იყო დაახლოებული, ხო ხელისუფლებასთან ხო გვახსოვს ყველას, ხო? ასეთ განცხადებებს აკეთებს. მე თქმა იმის რომ მან შენდობა ითხოვა და ამიტომ პროკურატურმა დაკითხოს, ვერავინ ირანში ცხოვრობ თუ სადა ვარ, რა შვეშია შენდობა ითხოვა თუ არა, საერთოდ ის მის საქმეა შენდობას ითხოვს თუ არა. პროკურატურა ხო ჯერ ერთი, მაგრამ პროკურატურაში დაკითხვა არის, ფიცის ქვეშ დაკითხვა, რომელსაც სამართლებრივი შედეგები აქვს. ანუ სრულჩვენების მიცემა არის დასჯადი. თუ ასეთი სერიოზული ბრალდებები გაკეთა, იქ რომ გამოძალვაზე იყო ლაპარაკი, ხო, მაგალითად, ხელისუფლების მხრიდან რომ სასულიერო პირებს ჩართვა ხდებოდა ამ საქმეში, ამ ცდელობა ჩართვის. ეს არის სერიოზული ბრალდებები, პოლიტიკურ შეფასებებზე კი ვლაპარაკობ, სერიოზულ ბრალდებებზე ვლაპარაკობ და უნდა დაეკითხათ იმ დათქმით, რაც დაკითხოს მოყვება ხოლმე, რომ სრულჩვენებისთვის არის დასჯადი და არა მისი შენდობაზე თხოვნა. მეორე დღე ახალგორში დაშავებული ქალბატონის ოჯახი მის თბილისში გადმოყვანას ითხოვს. 61 წლის თამარ გიგაურის მდგომარეობა მძიმეა. ქალბატონი, რომელიც გუშინ 7 მეტრის სიმაღლის ჭაში ჩავარდა, მრავლობითი მოტეხილობებით ცხინვალის კლინიკაში რჩება. ახლობლები ყვებიან, რომ თამარ გიგაური ცხინვალის საავადმყოფოში უყურადღებოდ არის მიტოვებული და მას არანაირი გამოკვლევა და სამედიცინო დახმარება არ უტარდება. დაშავებულის ოჯახს საოკუპაციო რეჟიმი თბილისში გადმოყვანაზე უარს ეუბნება. ეგრეთ წოდებული გამშვები პუნქტი ისევ ჩაკეტილია. ქალბატონი თამარ გიგაური, მისი დის ნუნუ გიგაურის გუშინდელი ინფორმაციით, რომელიც მე მომაწოდა საღამოს საათებში, არის რთული, ის ჩავარდა ჭაში 7 მეტრის სიღრმეზე, მოხდა მისი ამოყვანა და მიყვანა ახალგორის ოკუპირებულ ტერიტორიაზე საავადმყოფოში და მათ დაუყოვნებლი მიიღეს გადაწყვეტილება ცხინვალში გადაყვანის შესახებ. თვითონ ავადმყოფი კონტაქტური იყო, მიუხედავად მძიმე დაზიანებებისა, თვითონ ეს თხოვა, ასევე მისი და სიძე ოჯახის წევრების თხოვდა, რომ ის გადმოეყვანა თბილისში, კვალიფიციურ სამედიცინო კლინიკაში, მაგრამ მაინც წაიყვანეს ცხინვალში. როგორც მითხრეს, აქვს მრავლობითი მოტეხილობები, დაჟეჟილობები და ჩემი ინფორმაციით, გუშინ არანაირი სამედიცინო დახმარება არ აღმოუჩენიათ. დღეს ელოდებოდნენ ექიმებს ამ დილიდან. დაზიანებები აქვს ბევრი. ჩემი მამიდა. ვითხოვთ მის გადმოყვანას. მაგრამ როგორც გითხრეს, ცხინვალის მხრიდან ითქვას უარი მის მკურნალობაზე და მაგ შემთხვევაში მოხდება მისი გადმოყვანა.
კურნალობენ, ან თქვენ თავიდან რა უთხარით, უარზე იყავით შეცხინვალში გადავა. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ არანაირი ასე ვთქვათ, მე არაფერი არ ჭრეს რა მათთან, პირდაპირ მიყავთ ცხინვალში. სხვა ინფორმაცია ჯერ არ გვაქვს, დღეს ველოდებით, რომ კიდევ გაუკეთონ ანალიზები და ნახოთ იქნებ მოხდეს ასწავლი და გამოვიყვანოთ. მე მაინც მინდა გამოთქვა იმედი, რომ ამ ძალიან მნიშვნელოვან ჰუმანიტარულ საკითხს არ ექნება შეფერხება და დადებითად გადაწყდება, იმიტომ რომ საქმე ეხება ადამიანის სიცოცხლეს, ადამიანის ჯანმრთელობას და აბსოლუტურად ფუნდამენტურ უფლებებს, რომელთა დაცვისაგან არავინ არ არის კიდევ ერთხელ თავისუფალი. მინდა მოუწოდო ყველა გადაწყვეტილების მიმღებს, იქნება ეს დე-ფაქტო წარმომადგენლები თუ რუსეთის ხრიდან, რომ ასეთ საკითხებზე და ამ კონკრეტულ შემთხვევაში იხელმძღვანელონ ჰუმანიტარული პრინციპით და საფრთხე არ შეუქმნან ამ ქალბატონის ჯანმრთელობას. კიდევ ერთი ვანდალიზმი ახალქალაქის მე-13 საუკუნის ეკლესიაში ხულგუმოსა და ბავრასთან ახლოს მდებარე სალოცავში ქრისტიანული ხატები და რელიგიური ნივთები გაანადგურეს. სიწმინდეების დაზიანების ფაქტის სამსახურ ფოტოებს და ვიდეო სოციალურ ქსელში ერთ-ერთი ადგილობრივი ავრცელებს. კულტურული მემკვიდრეობის სალოცავში, სადაც სომხური ეკლესიის მრევლი დადის, მსგავსი შემთხვევა აპრილშიც მოხდა, მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო, თუმცა შედეგები ამ დრომდე უცნობია. ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრები ქართულმა პოლიციელებმა დენის გარეშე დატოვეს. სამართალდამცველებმა გადაჭრეს დენის კაბელი ატოჩი იმ საცხოვრებელში, სადაც დავით ქაცარავა და მისი თანამოაზრეები მორიგეობენ. ლაშა ჭიხვაძე ფილტვების ანთები და მაღალი სიცხი თბილისში გადმოიყვანეს. მომხდარს დეტალურად იხსენებს და ყვება ჭიხვაძე და იმ პოლიციელებსაც ასახელებს, ვინც 2 დღის განმავლობაში ცდილობდა, რომ მისი სახლში ყოფნა გაუსაძლისი ყოფილიყო. ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრები აცხადებენ, რომ ქართული პოლიცია აკეთებს ყველაფერს, რომ მათ ადგილზე პრობლემები შეუქმნან და იძულებული გახდნენ დატოვონ ტერიტორია. მომხდარს უარყოფენ შინაგან საქმეთა სამინისტროში. პოლიციამ გამიჩინა სინათლე, არ განუმარტიათ მიზეზი და მივიდნენ პირველად და რაღაც კეთს ურტყავდნენ 5 გამონაწილეებელ 5 და ყიროდნენ, რომ აბა ეხლა დატიანე ტელეფონი და ეხლა და გათბიბლით ეს გააკეთა პირველ დროს დიმსონ ხანიშვილმა, მეორე დღეს მოვიდა შუადღეს გული იყო, რომელიც არის ოცნების დეპუტატის მა ვასონ მიგელაშვილი თემურ სამხარაძის დავალებით. იგივე გააკეთა, იგივენაირად გამიჩიჩეს სინათლე. არც არაფერი განუმარტიათ, რატო გვირთავდნენ სინათლეს. უბრალოდ ის იყო ანტიოკუპაციური მოძრაობის შეზღუდვა. ვიდეო ფაქტი გვაქვს, რომ ურტყავდნენ იმ მრიცხველს, რომ გაიღოთ რამენაირად მრიცხველის ის ყუთი, სადაც მრიცხველი იყო. ისეთი სიცივია, რომ უბრალოდ გაუსაძლისია რა იქ ყოფნა და რომ იძულებული გამხდარიყო და გამოსულიყო. ეგ იყო მიზეზი, სხვა არაფერი. ვცდილობდით გამოგვეტანა ინფორმაცია და მიგვეწოდებინა ტელევიზიისთვის, ხალხისთვის და შემდეგ. და აი ამ ყველაფრის შედეგად ხო რუსებს ექნებოდა დისკომფორტი და ჩვენი ხელისუფლება უკვე ამდენი ხანია ცდილობს იმას, რომ რუსებს შეუქმნან სასათბურე პირობები. არ ვიცით რა ვიდეო მტკიცებულება, მე არ მინახავს ვიდეო მტკიცებულება, მაგრამ პოლიცია დენს არ ჭრის. მადლობთ. არაფორმალური მმართველობა პარლამენტის მიერ ჩაგდებული მოსამართლეთა 10 კაციანი სია და უდიპლომო მთავარი პროკურორი. ეს იყო მთავარი კითხვები, რაზეც დღეს უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატს ნინო ქადაგიძეს უწევდა პასუხი. იურიდიული კომიტეტის ხდომაზე ნაციონალური მოძრაობის წევრს კომიტეტის თავმჯდომარემ კითხვის დასმის საშუალება არ მისცა. რომან გოცევიძეს ქადაგიძისგან აინტერესებდა ქართული სუფრა უფრო დიდი მონაპოვარი იყო თუ ინტერნეტი. მიკროფონის გამორთვის შემდეგ კი რომან გოცევიძემ მთავარი პროკურორის დიპლომზე ისაუბრა. როგორ აფასებ დღეს ქვეყანა იმართება კონსტიტუციით, აი პარლამენტი მაგალითად მთავრობა გადაწყვეტილებები მიიღება კონსტიტუციის შესაბამისად? პოლიტიკური შეფასების უფლებას აძლევს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ვიზე ამბობენ, რომ ქვეყანაში არის არაფორმალური მმართველი? იცით რა, ეხლა ეს მე რომ დომებოდა პოლიტიკოსება, აქეთა მხარეს მიჭდებოდი. ვინ არის ის ადამიანი, ვიზეც ამბობენ, რომ არაფორმალურ მმართველობას ეწევა ქვეყანაში? ხო, ეს იქნება ჩემი მხრიდან არაეთიკური
და აქედან გამომდინარე ვცდილობ რომ ის სტანდარტი რაც უკავშირდება ეთიკას დავიცვა. ამიტომ მე ვერც ძველ ხელისუფლებას ვერ მივცემ შეფასებას, ვერც ამ ხელისუფლებას ვერ მივცემ შეფასებას და პირობას გაძლევ თუ იქნება შეიცვლება და სხვა ხელისუფლება იქნება. მადლობთ. თქვენ გიჭირთ ახსენოთ ბატონი ბიძინა ივანიშვილი, ვის ეკუთვნის ეს სიტყვები. ჩვენი ცივილიზაციის ყველაზე დიდი მიღწევა არა კოსმოსური ხომალდები და დიდი გამოგონებები, არამედ ქართული სუფრაა. ვის ეკუთვნის ეს ხმააზროვანი სიტყვები? ნამდვილად ვერ გეტყვით, არ ვიცი. არიცით. ამ სიტყვების ავტორი არის ბატონი ბიძინა ივანიშვილი. როგორც იქნა პირველად გავიგეთ ერთი დღე მაინც როცა მოხდა კომუნიკაცია უფრო კონკრეტულად დასახელდა ეს დღე აი მათი ადამიანიდან მიციმსიაში იყო ხუჩაბას დაგიკავშირდათ იუსტიციის საბჭო და ესაუბრეთ იუსტიციის საბჭოს დივანს ბატონ მიქაუტაძეს ხო ხოლოდ ეს საუბარი შედგა თქვენ შორის ხოლოდ ეს საუბარი შედგა ჩვენ შორის ეს დღეც იმიტომ მახსოვს ძალიან კარგად რომ პროცესები მქონდა და სალექციო დღე იყო და ამიტომ ვერ მოვახდენდი ფიზიკურად საბჭოში ვერ იქნებოდა უზრუნველყოფილი ჩემი მისვლა თქვენ რამდენადაც ამ სიაში აღმოჩნდით განცდა რჩება ესეთი, რომ თქვენ ძალიან დაახლოებული ადამიანი ხართ აი იმ ჯგუფთან, რომელიც დღეს იუსტიციის საბჭოსაც მართავს და სასამართლო ხელისუფლების საკმაოდ დიდ ნაწილსაც მათზე გავლენა აქვს. სამწუხარო რეალობა ესეთია. ეს გიქმით თუ არა რაიმე ესე ვთქვათ უხერხულობას. მაგიტომ გავიწვიე მე ჩემი კანდიდატურა პარლამენტიდან რომ კითხვები არ დარჩენილიყო ჩემს პერსონასთან მიმართებაში და საერთოდ ზოგადად არ მიყვარს და არ მახასიათებს უკანა კარებიდან არც შესვლა და არც გამოსვლა. ამიტომ მდგევარ მე დღეს აქ რომ ჩემი ღირსება დავეცვა. თქვენი შეფასება მოსამართლეების ტურავა გვენეტაძე ლალიაშვილი ისაევის თაობაზე, რომელიც განდევნეს პრაქტიკულად უზენაეს სასამართლოდან დისციპლინური წესით დასაჯეს წარმოუდგენელი დისციპლინური ბრალდებით. და იყო თქო სამართლიანი თუ უსამართლო ის, ანუ პოლიტიკურად დასაჯეს ის მოსამართლეები თუ წმინდა სამართლებრივი განმარტება გაკეთდა. იცით რა არის მე მაშინ არ მახსენდება რომ ეს ადამიანები რაიმე პოლიტიკურ განმარტებებს აკეთებდნენ გულახდილად გითხრათ. მართლა არ მახსენდება. თუ ისინი ასეთ განმარტებებს აკეთებდნენ, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ პოლიტიკური იყო. მაგრამ მე არ მახსოვს. ანუ თქვენ გამორიცხავთ, რომ აქ რაიმე პოლიტიკური мотиваცია მათი მიერ დაწყებულ დისციპლინურ დევნას არ ახლდა? გამორიცხავთ? მე არაფერს არ გამოვრიცხავ, უბრალოდ არ მახსენდება. თქვენ თუ შემახსენებთ, მაშინ უფრო მკვეთრ განცხადებას გავაკეთებ. და ჩვენ ვიცეკვეთ ლევან აკიმის ფილმის ჩვენებას ქართული მარში აპროტესტებს. სანდრო ბრეგაძე ამბობს, რომ ფილმის ჩვენებას თბილისში არ დაუშვებენ და სიურპრიზებს აანონსებენ. თუმცა ზუსტად ვერ ასახელებს რა ფორმით მოხდება შეუშლიან ხელს 8 ნოემბერს დაგეგმილ პრეზენტაციას ქართული მარშის ლიდერი მიმართავს საპატრიარქოს დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია. შეგვექნება დიდი სიურპრიზი. ძალიან დიდი სიურპრიზი გვექნება, რომელსაც დღეს გარკვეული მიზეზების უბრალოდ სიურპრიზი რომ არის ამის გამო მე არ ვაცხადებ ამას 8-ში ნახავს ყველა და ეს ჩვენ არ ვაპირებთ არც კომბლებით და არც ქამრებით იქ გამოსვლას ჩვენ ვაპირებთ თანამედროვე ცივილიზებული ფორმებით ამ კინოჩვენების ჩაშლას. დღეს 20 ივნისის საქმეზე დაკავებულთა პროცესი გაიმართა. დღევანდელ ხტომაზე ბრალდების მხარის მოწმეები გამოკითხეს. სასამართლოს ჩვენება მისცეს სამართალდამცველებმა. დაკავებულთა ახლობლები და ადვოკატები ამბობენ, რომ არ არსებობს არანაირი მტკიცებულება, რაც დანაშაულს ამტკიცებს. პროცესს დაკავებულთა ოჯახის წევრები პოლიტიკურს უწოდებენ. რატო დაიჭირეს? იმიტომ რომ მისი ბიძა რამენაერად დაესწრებინათ, გაენადგურებინათ, ეს არის მთელი პროცესი, სხვა არაფერი. მე 1000-ჯერ განცხადება გავაკეთე, წინა დღისით მორის დაურეკეს, თუ ბიძა შენი კარავს გაშლის, ხვალე ციხეში აღმოჩნდები. და ასეც მოხდა. მე დღეს კარავი გაუშალე, მეორე დღეს მორის მაჩალიკაშვილი დაეჭერეს და ეს ორი სიტყვა ყველაფერს გვეუბნება, საბოლოოდ ყველამ უნდა შეიგნოს, ხო? რა ხდება ჩემს გარშემო, რა ხდება მორის მაჩალიკაშვილის გარშემო. ეტაპზე მხოლოდ მორის მაჩალიკაშვილი რჩება პატიმრობაში, დანარჩენი ორი პირის საქმე გამოიყო, ხოლო ბეჟან ლორქიფანიძე სახუთის ღონისძიების სახით კირავ აქვს შეფარდებული. დღევანდელ პროცესზე დაიკითხა მორის მაჩალიკაშვილის დამკავებელი პირი, რომელმაც დაადასტურა, რომ მორის მაჩალიკაშვილის დაკავება განხორციელდა სასამართლო განჩინების საფუძველზე. დაიკითხა 4 მოწმე, რომელმაც მიაწოდეს სასამართლოს
ინფორმაცია მათ მიერ ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შესახებ, აგრეთვე იმ მოქმედებების შესახებ, რაშიც მათ მიიღეს მონაწილეობა კერძოდ ექსპერტ კრიმინალისტებმა, რომელმაც აღწერეს შემთხვევის ადგილის მიმდებარე ტერიტორია, ის ნივთები, რაც ამოღებული იქნა გაუმძიებლის მიერ შემთხვევის ადგილის დათვალიერებისას პარლამენტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე, ასევე დაიკითხა ორი პირი, რომელმაც მოახდინეს უშუალოდ დაკავება ბრალდებულებს. საქალაქო სასამართლოში დღეს ეგრეთ წოდებული პიჯაკების საქმის განხილვაც გაემართა პროცესზე გამოიკითხა მოწმე, რომელმაც დაადასტურა, რომ პრეზიდენტისა და მისი ოჯახის წევრების მგზავრობაზე თანხები არ გაფლანგულა, რადგან ბილეთების შესაძენად თანხა კანონიერად გამოიყო. ეს არის ჩვეულებრივი, დღესაც დადის პრეზიდენტი თავის ოჯახის წევრებთან ერთად, წინა პრეზიდენტის დადიოდა იმის წინაც და აბსოლუტურად ყველა ამაში მე დანაშაულს ვერ ხედავ, რატო იყო საიდუმლო მან არ იცოდა, ვერ განმარტა, იმიტომ რომ ის კომპეტენცია არ იყო. დღევანდელმა მოწმემ ბატონმა ბაბუციძემ, რომელიც არის სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის მაღალი რანგის ოფიცერი, პირდაპირ დაადასტურა, რომ არასოდეს ამ სამსახურში მისი მუშაობის პერიოდში არც ედვარდ შევარდნაძის დაცვის პერიოდში, არც მიხეილ სააკაშვილის დაცვის პერიოდში და არც ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის პერიოდში მას უკანონო დავალება სამსახურის არც ერთი ხელმძღვანელისგან არ მიუღია. არც ერთი საკანონმდებლო ნორმა არ ითვალისწინებს სახელმწიფო მოხელის მიერ ოჯახის წევრების საყოფაცხოვრებო ხარჯების გადახდას. შესაბამისად, აღნიშნული მოწმის მიერ უშუალოდ დადასტურდა ბრალდების მხარის პოზიცია, რომ ადგილი ჰქონდა სახელმწიფო სახსრების გაფლანგვა. აფხაზეთის უზენაეს საბჭოს არჩევნების ჩატარებასთან დაკავშირებით ევროპულ საქართველოს ინიციატივა აქვს. დავით ბაქრაძის თქმით, არჩევნები პერიოდულად უნდა ჩატარდეს. ევროპულ საქართველოში მიაჩნიათ, რომ პირველი არჩევნები 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების პარალელურად უნდა გაიმართოს, რადგან ამ ორგანოს ფუნქცია დევნილთა გაუსაძლის ყოფაზე და მათი უფლებების დაცვაზე ზრუნვაა. როცა აღდგება ტერიტორია ნამდვილად დროული და კარგი იქნება ჩატარდეს აფხაზეთის უზენაეს საბჭოს არჩევნები. რამდენიმე ასპექტს გავუსვამ ხაზს. პირველი, ეს არ იქნება არჩევნები მხოლოდ დევნილი მოსახლეობისთვის. ჩვენ მიერ წარმოდგენილი კანონპროექტით არჩევნებში მონაწილეობას მიიღებს ყველა, შეუძლია მიიღოს ყველა, მათ შორის დღეს ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრებმა ადამიანებმა. სამართლებრივად და პოლიტიკურად ამით ჩვენ ხაზს უსვამთ აფხაზეთზე საქართველოს სუვერენიტეტს. ეს არჩევნები იქნება სწორედ სიმბოლო საქართველოს იურისდიქციის აფხაზეთზე, რომ მიუხედავად იმისა, რომ ოკუპაციის გამო ფაქტობრივად იმ ტერიტორიაზე არჩევნები ვერ ტარდება, აფხაზეთის უზენაეს საბჭო მაინც წარმოადგენს სრულიად აფხაზეთის მოსახლეობის ორგანოს, მათ შორის იმ ადამიანებისაც, ვინც დღეს ცხოვრობს ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ბათუმში თურქეთის საკონსულოსთან კრიმინალური ავტორიტეტის მინდია ლავასოღლის ოჯახის წევრები და ახლობლები შეიკრიბნენ. საპროტესტო აქციის მონაწილეები ლავასოღლის გათავისუფლებაზე თურქეთის კონსულთან შეხვედრას ითხოვდნენ. ადვოკატის განცხადებით, მინდია გორაძეს თურქეთში ბრალი წაყენებული არ აქვს და ის უკანონო პატიმარია. ლავასოღლის ოჯახის წევრები ამბობენ, რომ პატიმარი მძიმე პირობებშია. მათ ქვეყანაშია ჩემი ძმა, ბრალი არანაირი არაფერი არ აქვს აყენებული და აი რა უნდათ. გამცემ პასუხი, მომართონ ჩვენს ქვეყანას, საქართველოს მოქალაქეა, მიმართოს ჩვენ სახელმწიფოს, ერთმანეთში რა უნდათ, იქ ბრალი არ აქვს აყენებული. რამოდენიმე თვის განმავლობაში ვცდილობდით, რომ მიგვიღო საქართველოსგან ოფიციალური წარმომადგენლობისგან პასუხი თუ რატო ხდება მინდია ლავასოღლის ინტერესების შელახვა და რატომ არის იგი დაკავებული თურქეთის რესპუბლიკაში, ხოლო ამ შემთხვევაში საქართველოს მხარემ გაგვიცხადა, რომ თურმე ისინი არაფერ შუაში არ არიან და პასუხი უნდა მოთხოვო თურქეთის რესპუბლიკას, ამიტომ ჩვენ მოვედით და ვითხოვთ, რომ დაუყოვნებლივ მოხდეს მინდია ლავასოღლის გათავისუფლება. ვინაიდან ამ ადამიანს არც ბრალი აქვს წარდგენილი და არც მისჯილი არ აქვს. საქართველოს უსაფრთხოების სამსახურმა რუსეთს ქვეყანაში ოპერაციის ჩატარების უფლება მისცა. საქართველოს მოქალაქის ზემილხან ხანგოშვილის მკვლობის ახალ სკანდალურ დეტალებზე CNN-თან საქართველოს სტრატეგიული და საერთაშორისო კვლევების ფონდის მკვლევარი ალექსანდრე კვახაძე საუბრობს. მკვლევარი ამბობს, რომ ხმაურიან მკვლობასთან რუსული დაზვერვის კავშირი აშკარაა. კვახაძე CNN-თან იხსენებს თბილისში ხანგოშვილის მკვლობის მცდელობა, სადაც ჩეჩნეთის ლიდერის რამზან კადიროვის ინტერესები იკვეთებოდა. რუსეთის დადანაშაულებასთან ერთად სტატიაში საუბარია გერმანიის ხელისუფლების უჩვეულო დუმილზეც. ჩეჩენი უფლებადამცველი მანსულ სადულაევის განცხადებით, რუსეთი დიდი ძალა და გერმანიას მასთან ურთიერთობის გაფუჭება არ სურს.
იაპონიაში მსოფლიოს უძველესი სოფლები იწვის ხანძრის ჩაქრობას ათეულობით მეხანძრე ამ დრომდე უშედეგო ცდილობს. მსოფლიოს უძველესი კულტურული მემკვიდრეობის სიაში შეტანილი სოფლები საკუთარი ყურძნის ჯიშებით და განსაკუთრებული არქიტექტურული სტილით გამოირჩევიან. რამდენიმე დღის წინ იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი შურის ციხესიმაგრე დაიწვა. ამ დროისთვის ადგილზე სამაშველო სამსახურები მუშაობენ, დაშავებულების შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. ინდოეთი ეკოლოგიური საფრთხის წინაშეა, ჰაერის დაბინძურების დონე მაქსიმუმს მიაღწია. საგანმანათლებლო დაწესებულებების სწავლის პროცესში შეჩერებულია, მოსახლეობის განცხადებით ნიუ-დელიში სუნთქვა თითქმის შეუძლებელია. ქვეყნის ხელისუფლებამ კრიზისული მდგომარეობის გამოსასწორებლად ქარხნებისა და სამშენებლო კომპანიების მუშაობა დროებით შეაჩერა. ინდოეთში ჰაერის დაბინძურება ფერმერების მიერ 1000 ჰექტარი ფართობის გადაწვამ გამოიწვია. საპროტესტო აქციები გრძელდება ერაყში. დემონსტრანტებმა გვიანღამით ერაყის წმინდა ქალაქ ქერბალაში არსებული ირანის საკონსულო აიღეს. მომენტიგეების განცხადებით ირანმა უნდა დატოვოს ერაყის ტერიტორია და წმინდა ქალაქი გაათავისუფლონ. ერაყში საპროტესტო აქციები რამდენიმე თვეა მიმდინარეობს და ის მასშტაბით უპრეცედენტოა სადამ ჰუსეინის წინააღმდეგ არსებული წინააღმდეგობის ტალღის შემდეგ. ბოლო თვეების განმავლობაში 250-მდე დემონსტრანტი დაიღუპა და 1000 დაშავდა. ერაყელები დემოკრატიას, პოლიტიკური ელიტის სრულებას და რეფორმებს ითხოვენ. მორიგი დაპირისპირება ჰონკონგში აქციის მონაწილე ადგილობრივ პოლიტიკოს დანით დაესხა თავს და ყური მოაჭრა. შემთხვევა სამთავრობო შენობასთან მიმდინარე აქციის დროს მოხდა. სამართალდამცველებთან შეტაკების შედეგად 17 ადამიანი დაშავდა. ადგილობრივი პოლიციის განცხადებით ვითარება უკონტროლოა. ჰონკონგში მასშტაბური გამოსვლები 3 თვეზე მეტია მიმდინარეობს, მოსახლეობა ექსტრადიციის კანონის ცვლილებას და დემოკრატიული რეფორმების გატარებას ითხოვს. ასეთი იყო მთავარი 3-ზე პირდაპირ ეთერში 6 საათზე დაუბრუნდებით დროებით.